მეგახლავართ ლეიტენანტი გიორგი იაკობიშვილი, ეროვნული თავდაცვის აკადემიის 2015 წლის კურსდამთავრებული. აკადემიის დამთავრების შემდეგ გავიარეთ სპეციალიზაციის კურსები, რის შემდეგაც გადავნაწილი სხვადასხვა ქვეყანაყოფებში. ჩვენ იმყოფებით ახლა ალგეთის საველე ბაზაზე, სადაც მიმდინარეობს წვრთნები ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესრულებისთვის. დღევანდელი გადმოსახედიდან იუნკერებს შემიძლია ურჩიო, იყვნენ მობილიზებულები, მოტივირებულები, მაქსიმალურად გამოიყენონ აკადემიაში მიღებული ცოდნა საქართველოს ტერიტორიის მთლიანობის აღდგენისთვის, თავიანთი მიზნების მიღწევისთვის. რაც თავარია, ღირსეულად ემსახურონ საკუთარ სამშობლოს და იყვნენ წარმატებული ოფიცრები.